Sportisa da ახალგაზრდობის საქმე და ministri Levan Qipiani და ministris moadgle Tamas Tevzadze sportul federatsiebs shekhnen da SHPS sakartvelos sportuli arbitrajis daarsebis autsleblobis shesagebis saupres. Sportuli daobis damoukidebel mudmimokmedi institutis sportis svadasva federatsiebis erunli olimpiuri komitetis aseve saertashorso federatsiebis regulirebis sferoshi shemaval subyektta shoris tsarmoshobul kerzo khasiatis khonebrivi tavebs khanikhilaps. Ფეხბურთს მაგალითისთვის ხო წლების განმავლობაში ჩვენ რაც არსებობს ფიფა ტრანსფერების გავებს არ იხილავდა სასამართლო რა ეს წესი მიღებული იყო ანუ სისტემის შიგნით ხდებოდა ამის განხილვა და მთელი ქვეყნებში სასამართლოები უარსაც ეუბნებოდა ჩვენ უნდა გამოთავისუფლოთ სასამართლოები ამ სპეციფიკებისგან ამ ასე ვთქვათ თავის ტრევისგან ისედაც ბევრი აქვს მაგათ საფეხელი და კარგი იქნება თუ კი ქვეყანაში იქნება ალბათ ერთი მძლავრი სპორტული არბიტრაჟი თვითონ ეს შეხვედრა ემსახურება იმას რომ ფედერაციებისთვის ყოფილიყო გასაგები თუ რომ როლი ეკისრება და რა ფუნქცია უნდა შეასრულოს სპორტულმა არბიტრაჟმა და თვითონ არბიტრაჟი დამფუძნებლები შეიძლება თვითონ თავად ფედერაციები იყოს და კარგი იქნება პირველ რიგში ეს სამართლებრივი კუთხით რადგან ეს დაარეგულირებს იმ დავებს რომელიც არის